ჩუმად აქვითინებს ჩემი დიდი ნენეს ნანა დეზებს გულში ვიბესკნიდი აჭარილი ვიყავ განა ჰოიდა ნანა. კიდევ ნანა წარგახსნილი დავალ განა საქართველო. ჩემო დედა ჩემი სუნთქვა გენაცვალა ჩემი ყველა მწუხარება მქუხარება გენაცვალა. ჩემი ქვეყნის სიცოცხლისთვის თიხა ძირში კვლავაც ვდგავარ ჩემი ჯულის საჯილდაო წყალთას ვრეკავ ზარებს მთავარს. ერთძირ ვენახ სულ გირგავდი კვლავ დაგირგავ დღეს და ხვალაც იდით გულე რომ ამ ფერი ქართველები ყავდით განა. საქართველოში იბადებოდნენ და მერე მუდამ წუხდნენ ამაზე. ოხ წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. თავს არ მოიკლავს ქართველი არა, ის შეიძლება ბრძოლაში მოკვდეს, ის შეიძლება ბრძოლაში მოკვდეს, მაგრამ არც მაშინ ტოვებს სიცოცხლეს, რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს სიკვდილის ყველა კარი ჩარაზეთ და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავშლით ამ ქვეყანაზე. დაუკარით ჯერ ხომ ის დაუკარით რომ ძველ ხანჯალს ელ დაეცეს, გაისარჯოს და ბრძოლებში გაიმარჯოს, დაუმარჯოს საქართველოს მთებს და ზეცას, საქართველოს ძლიერებას გაუმარჯოს. დაუკარით ჯერ ხომ სისხლი გვიდუხს ძარღვში, ჯერ ხომ საროს ფოთლები არ გასვენია, დღეს ხომ მცხეთის სვეტი ცხოვლის დიდ ტაძარში საქართველოს ცხელი გული ასვენია. დაუკარით ძველებური დარდიანი ფიცხელ ომში რომ უკრავდა მაჯაბელი, დაუკარით არწივების ასაფრენი, დაუკარით არწივების ასაფრენი. დღეს სვეტიცხოვლობა გილოცავთ და აი ამ სვეტიცხოვლის მადლი შეწეოდეს ჩვენ აი ამ ლამაზ ექსკურსიას ჩვენ მომლოცველობით.